მის ეკუთვნის 80 ჰექტარზე მეტი მიწა, რომელიც კოჯრის და წავკისის დღეებს მოიცავს. გაყიდა თუ არა მერიამ ეს მიწა 5 ლარად, მაშინ როდესაც მისი საბაზრო ღირებულება 40-დან 50 დოლარამდე მერყეობდა. მოატყუეს თუ არა ადგილობრივი მოსახლეობა, რომლის განცხადებითაც მათ მოტყუებით კაბალური პირობებით დაათმობინეს ინვესტორისთვის საინტერესო მიწები. რას ამბობს ინვესტორი? გაიჩეხა თუ არა ხელოვნურად ათეულობით წლის წინ გაშენებული სამკურნალო დღე. რამდენი გადაიხადეს მათ მიწებში და ვინ ვის აშანტაჟებს? კოჯრის დღის ამბავი ანატომიაში. 2012 წლის 21 მარტს ხელშეკრულება დაიდო ქალაქ თბილისის მერიის საჯარო სამართლის იურიდიული პირის ქონების მართვის სააგენტოსა და შპს მეჯგუფის საქართველოს შორის. ქალაქ თბილისის თვითმმართველი ერთეულის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების პირდაპირი მიყიდვის ფორმით ასყიდობის შესახებ. ხელშეკრულების მიხედვით გამყიდველი მყიდველს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით ქალაქ თბილისის მთავრობის 2012 წლის 28 თებერვლის ნომერ 06-22-183 დადგენილებით და ხელშეკრულებაში ასახული საპრივატიზებო პირობებით საკუთრებაში გადასცემს ქალაქ თბილისის თვითმმართველი ერთეულის საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებას. კერძოდ 224,922 კვადრატულ მეტრის საერთო ფართობის შემდეგ მიწის ნაკვეთებს. ტაბახმელაში 172,965 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი. ასევე ტაბახმელაში მდებარე 6,372 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ასევე ტაბახმელაში მდებარე 24,999 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი. 5,641 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. 85 კვადრატული მეტრი. 469 კვადრატული მეტრი. 4,527 კვადრატული მეტრი. ასევე ტაბახმელაში 4,305 კვადრატული მეტრი. ტაბახმელაშივე მდებარეობს 3,469 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და ასევე ტაბახმელაში მდებარე 2,100 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი. ზემოთ ჩამოთვლილი მიწის ნაკვეთების საფასური 1,150,000 ლარს შეადგენს. ხოლო ქალაქ თბილისში სოფელ ტაბახმელაში მდებარე 20,001 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი საკადასტრო კოდით 91,02,01,870 საფასური 100,000 ლარია. საპრივატიზაციო საფასურის გადახდის გრაფიკი ხელშეკრულებაში შემდეგნაირად არის გაწერილი. 2012 წლის 1 მაისამდე ინვესტორი ვალდებულია 100,000 ლარი გადაიხადოს, 1 ოქტობრამდე 200,000 ლარი. ასევე 2013 წლის 1 იანვრამდე 200,000 ლარი, 2013 წლის 1 მარტამდე 200,000 ლარი, 2013 წლის 1 ოქტომბრამდე 200,000 ლარი და 2013 წლის 1 დეკემბრამდე დარჩენილი 250,000 ლარი. მყიდველს უფლება აქვს თანხაწინსწრებითაც გადაიხადოს. ხელშეკრულების მიხედვით საკუთრების უფლება გამყიდველის მიერ მყიდველს გადაეცემა ამ ხელშეკრულების საქართველოს პრეზიდენტთან შეთანხმების შემთხვევაში. მყიდველი ვალდებულია განახორციელოს არანაკლებ 3,600,000 დოლარის ოდენობის ინვესტიცია 2014 წლის 31 დეკემბრამდე. საერთაშორისო დონის გამაჯანსაღებელი კომპლექსის აშენება და ექსპლუატაციაში მიღება. ამავე ხელშეკრულების თანახმად საკუთრებაში გადაცემული მიწის ნაკვეთების ტერიტორიების შესაძლო გამიჯვნა, გაერთიანება ამ ტერიტორიაზე ცალკე უფლების ობიექტის წარმოქმნა ვალდებულებათა შესრულების პერიოდში საჭიროებს ქალაქ თბილისის მთავრობასთან შეთანხმებას. ხელშეკრულება ძალაში პრეზიდენტის შესაბამისი განკარგულების გამოცემის შემდეგ შედიოდა. მას ხელს ქონების მართვის სააგენტოს წარმომადგენელი კონსტანტინე ვაშაყმაძე და მეჯგუფის საქართველოს დირექტორი მირიან ამირანაშვილი აწერენ. 2012 წლის 29 მარტს, ანუ ხელშეკრულების დადებიდან ზუსტად 8 დღეში, საქართველოს პრეზიდენტმა გამოსცა განკარგულება ქალაქ თბილისის თვითმმართველი ერთეულის ქონების პირდაპირი მიყიდვის შესახებ ხელშეკრულებაზე თანხმობის მიცემის თაობაზე. 2012 წლის 25 აპრილს შპს მეჯგუფ საქართველოს გადაეცა საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა. ამ დროისთვის საჯარო რეესტრის ამონაწერში ვკითხულობთ. მესაკუთრე ქალაქ თბილისის თვითმმართველი ერთეული. მომავალი მესაკუთრე შპს მეჯგუფი საქართველო. შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება მეჯგუფი საქართველოს 100%-იანი ძილის მფლობელი ვინმე თამაზ მჭედლიძე გახლავთ, რუსეთის ფედერაციის მოქალაქე. 2012 წლის 16 დეკემბერს სოფელ წავკისის მოსახლეობა
მოსახლეობა შეიკრიბა იმ მიზნით, რომ ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობის ნაწილი უკიდურესად შეწუხებულია მეჯგუფი საქართველოს საქმიანობით სოფელ წავკისში. კომპანიის წარმომადგენელი მირიან ამირანაშვილი სოფელ წავკისში 2 წლის წინ გამოჩნდა. 2012 წლის 21 მარტს თბილისის მერიას, რომელსაც წარმოადგენდა მერიის სიპის ქონების მართვის სააგენტოს პრივატიზების სამსახურის უფროსი კონსტანტინე ვაშაყმაძე და შპს მეჯგუფი საქართველოს, რომელსაც წარმოადგენდა დირექტორი ამირანაშვილი, მათ შორის გაფორმდა ხელშეკრულება ქალაქ თბილისის თვითმმართველი ერთეულის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების პირდაპირი მიყიდვის ფორმით ნასყიდობის შესახებ, რომლის თანახმად და როგორც წავკისელები აცხადებენ, შპს მეჯგუფის საქართველოს 1 კვადრატული მეტრი 5 ლარად და 60 თეთრად გადასცეს საკუთრებაში თითქმის მთლიანად სრული მოცულობით წავკისის ტყე, რომელიც გამოც ფასობდა დაბა წავკისი. ხელშეკრულებაზე ხელმომწერი კონსტანტინე ვაშაყმაძე არის თბილისის მერთან დაახლოებული პირი, რომელიც გიგი უგულავას მაშინაც კი ახლდა, როდესაც ის თვითნებურად მთავრობის სხდომაზე მივიდა. ამ ხელშეკრულებითა და შემდეგ უკვე პრეზიდენტის ხელდასმით შპს მეჯგუფი საქართველოს პირდაპირ გადაეცა საკუთრებაში. მთლიანობაში საერთო ფართით 244,923 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი, რომელიც წარმოადგენს წავკისის ტყის მასივს. წავკისელების განცხადებით, მეჯგუფი საქართველოს დირექტორმა, რომელიც სარგებლობდა და მოქმედებდა მაშინდელი ხელისუფლების კერძოდ თბილისის მერისა და უშუალოდ პრეზიდენტის მხარდაჭერით, იმისთვის რომ თითქმის უფასოდ მინიმალური დანახარჯებით დაესაკუთრებინა ის მიწის ნაკვეთები, რომლებიც იყო მის ინტერესის სფეროში, მაგრამ იმყოფებოდა ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობის საკუთრებაში, მიმართა შემდეგ ხერხს. მეჯგუფი საქართველოს წარმომადგენელმა და დირექტორმა მირიან ამირანაშვილმა გააფორმა შეთანხმებები მიწის მესაკუთრეებთან და აიძულა კაბალური პირობებით გაეცვალათ მისთვის საინტერესო ძვირადღირებული მიწის ნაკვეთები, ნაკლები ღირებულების იმ მიწის ნაკვეთებში, რომელიც მერიისგან არარეალურად დაბალ ფასებში ჰქონდა შესყიდული. ამით მან ერთის მხრივ დაიცვა სამართლებრივი პროცედურები, ხოლო მეორეს მხრივ თითქმის უფასოდ იმავე რეჟიმით დაისაკუთრა უკვე კერძო საკუთრებაში არსებული მისთვის საინტერესო ნაკვეთები. ამის მაგალითად ადგილობრივებს წავკისელი გურამ ჯაფიაშვილის მდგომარეობა მოჰყავთ, რომელიც მათივე განცხადებით ამირანაშვილმა აიძულა ხელი მოეწერა კაბალურ შეთანხმებაზე და რომელზედაც უკვე არჩევნების შემდეგ ჯაფიაშვილმა უარი განაცხადა. მათივე განცხადებით, ზეწოლის ფორმა არ განსხვავდებოდა ნაციონალური მოძრაობისთვის დამახასიათებელი ურთიერთობების ფორმისგან. სწორედ ამის გამო სოფელი წავკისის მოსახლეობა ხმის ამოღებას ვერ ბედავდა. სოფლის მცხოვრებლების განმარტებით ისინი არ ეწინააღმდეგებიან დაბაში ახალი პროექტების განხორციელებას და რამდენიმე პროექტის განხორციელებისთვისაც არ შეუშლიათ ხელი, მაგრამ როდესაც ინვესტორის საფარქვეში ხდება სოფლის სიმდიდრის დასაკუთრება და გაჩანაგება, როგორც ისინი ამბობენ, ამას არასდროს შეეგუებიან და ბოლომდე იბრძოლებენ მის დასაცავად. მე მაიძულეს ერთი ნაკვეთი გადამეცვალა, და შემდგომში კიდე იმ 7,100 მეტრიდან მაიძულეს 3,000 კიდევ ჩრდილოეთ ფერდიდან გადამეცვალა ეს ნაკვეთი. და ეხლა აქ რანაირი ლოგიკა არის, მე მაგათ წარმომადგენელი 2007 წელს და მე არ დავთანხმდი მაგათ $50 და შემდგომში მაგათ დაიძრეს რაღაც არხების ძებნა, რაღაც, რა ვიცი, ნაცნობების როგორ და ეს მერიაში. და ყველაფერი მე მანიშნებდნენ იმათ, რომ ჩემთვის უკეთესი იყო ეს ყველაფერი გადამეცვალა ჩემი საქმისთვის და საერთო საქმისთვისაც. და აი ესე დავაში ვარ. ნოტარიუშიც მივედი, ყველაფერი, რა ვიცი, ეს პირველი ნაკვეთი ერთი ნაკვეთი გადამოცვლების, მეორე ნაკვეთი 3,000 მეტრა. კიდევ და იმ ნოტარიუში მე განვიმართეს, თუ პირობა დაირღვეო და $1,000 მოვცეს ვითომ ეხლა. მე გაყიდვად არ დავთანხმდი $50 და $1,000 დავთანხმდი ჩემს 3,000 მეტრას მეცემას. ლოგიკა კიდე საიდან? თუ არა ზეწოლა. კონკრეტულად ეხლა მე ეს მირიანა ამირანაშვილი იყო, რომელიც ზეწოლას როგორ ისე მეუბნებოდა, რომ მირჩევდა, რომ თქვენთვის კარგია, უკეთესია. რომ ეს გადამიცვალოთ, რომ მაინც ავიღებ ჩვენ ამას და მაინც და ეხლა რეალობა შეიცვალა. და ეხლა ამოვიღეთ ხმა თორე მაგათ ეხლა როგორ ამოვიღებდი მე ხმას, როცა ორი სოფელი ვერ იღებდა ხმას. მე მოვითხავ სამართლიანობას თუ არაფერი მიწის ნაკვეთის დაბრუნებას და აი ესეც რომ არ იყო ჩემი ნაკვეთი, აი ეს ხეთქის ჩეხვას. აი მას მე მაინც არ დაუშვათ არც სოფელი არც ადამიანი და რა ვიცი, შეიძლება რა ვიცი, სისხლის უკანასკნელად წოთამდე ვიბრძოლებთ, მაგრამ სანამ ვიღაცა შეეწირება ამ ამბავს, ჯობია რომ ეს ყველაფერი რა ვიცი. და იმ პიროვნებამ კიდე თვითონ ძალიან კარგად იცის, სად მიდისა და საიდია იწყება და სადავ მიდის ეს ყველაფერი. ქვეყნის უცხოები და გაათიბია ეს სულ იმ უცხოებ გააკეთებინეს რა ძირითადად. ფიჭვები არის, ძალიან ბევრი არის მოჭერილი.
რაც რა წითელ წიგნში არის შავი ფიჭვა შეტანილი და გაანადგურეს და გაზაფხულით აქ ეს რაც არის დარჩენილი ესაცავალი იქნება. სულ ჩაიმტრო თოვლი ჩაიმტროს. მჭიდრო რო იყო ერთმანეთ კიდე ვიჭერდა. ეხლა უკვე არ ვიცი რა იქნება. აღნიშნულის წყალობით მეჯგუფის საქართველოს საკუთრებაში ადგილობრივების განცხადებით აღმოჩნდა თითქმის მთლიანი წავკისის დღე, რომელიც უნიკალური ნაძვის ჯიშებით არის გაშენებული და წავკისის საუკეთესო მიწების უდიდესი ნაწილი. ისე რომ მათ მიერ დასაკუთრებული და შემოღობილი მიწების საერთო რაოდენობა დღეისთვის შეადგენს დაახლოებით 86 ჰექტარზე მეტს. შეფასებ მეჯგუფს საქართველოს მესაკუთრე თამაზ მჭედლიძემ და დირექტორმა ამირანაშვილმა მთლიანად შემოღობეს თავისი და ჯერ კიდევ მერიის საკუთრებაში არსებული ზემოაღნიშნული დღე. ასევე კერძო პირების საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი და აუკრძალეს ადგილობრივ მოსახლეობას არა მარტო ტყით და მდელოებით სარგებლობა, არამედ შიგნით შესვლაც კი. წავკისის მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ ინვესტორებმა გაჩეხეს დიდი ოდენობის ტყის მასივი, რომელიც იყო უნიკალური ხის ჯიშებით ხელოვნურად გაშენებული და რომელიც წარმოადგენდა დაბა წავკისის, კოჯრის და თბილისის ფილტვებს. გაჩეხება აი ამ დღეს, რომელსაც ახლა საუბარია და იჩეხება მაქსიმალურად და უკვე გაჩეხილია, რა უნდა გაიჩეხოს კიდევ იქ მე არ ვიცი. ეს გაშენდა 1953-54 წლებში. მაშინ სატყეო მეურნეობის დირექტორი კოჯრის იყო ბატონი არჩილ პანჩულიძე, შემდგომ უკვე დამსახურებული მეტყევე რესპუბლიკის. და ეს როგორ იყო, იცით, შემოდგომაზე ხდებოდა ამ ორმოების ამოღება და გაზაფხულზე გავდნენ. ხეები ცოტა ახლოს ირგვებოდა და ამ ახლო დარგვის მიზეზი იყო ის, რომ თუ რომელიმე არ გაიხარებდა ტყე, მეორე ნარგავი მაინც გადარჩებოდა, მაგრამ ცდილობა როგორი იყო, წარმოგედგენიათ, რომ იმ დროს ცისტერნებით მოქონდათ წყალი. მეტყევეები გამოსულები დიდ რეზინის ჩექმებში ამას რწყავდნენ და აი ასე რუდუნებით მოიტანეს ეს ტყე. ეს ტყე რო არ იქნება არც ის წყაროები, რომელიც კვებავს აი ამ სოფლებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხელისუფლების მიზანს წავკისის საუკეთესო ტყის მასივისა და მიწების არარეალურად მიზერულ ფასად დასაკუთრებაა. და თუ გავითვალისწინებთ პრეზიდენტის განკარგულებასა და თბილისის მერიასთან გაფორმებულ ხელშეკრულებას, მათივე თქმით, აშკარა ხდება თუ ვინ შეიძლება რეალურად იდგეს ამ გარიგების უკან. ეს ტყე არის აბსოლუტურად ხელოვნური, მანამდე არსებობს ისტორიული დოკუმენტები, მათ შორის ფოტოებიც, რომ აღნიშნული ტყე არ არსებობდა და გაშენდა ხელოვნურად და წარმოადგენს თბილისის ფილტვებს. 2012 წლიდან ამ ტყეს დაემუქრა დიდი საშიშროება, გამოჩნდა ასეთი მედია ჯგუფი, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი არის თამაზ მჭედლიძე, დირექტორი არის ამირან მირიანაშვილი და ამ შეპესეს წესდების მიხედვით თანხა მათ კაპიტალის წარმოადგენს 200 ლარი. აქვე მოგახსენებთ, რომ ეს 200 ლარი და ბატონი თამაზ მჭედლიძის საქმიანობა მთლიანად მიმართული არის სოფელი წავკისის ტყის და კოჯრის ტყის განადგურებისაკენ. მოკლედ, დახურული პროექტი არის, თანხები ისეთნაირად არის განლაგებული, რომ სავარაუდოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი არის უფრო თაღლითობის რაღაც დიდი თაღლითობის რაღაც პროცესი, რომელიც არჩევნებმა შეაყოვნეს და ვეღარ განხორციელდა, თავის ლოგიკურ დასასრულამდე ვეღარ მივიდა. აქვე მოვახსენებთ, რომ 2 ჰექტარ ნახევარი თბილისის მერიის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი, რომელზეც ასლოვანი ტყე იყო გაშენებული, მთლიანად არ გადაცემია, მაგრამ მიეცა უფლება მედია ჯგუფს, რომ გაჩეხოს ეს ტყე, გაჩეხეს კიდევაც და 2012 წლის დეკემბრისათვის ხელშეკრულების მიხედვით იქ უნდა გაკეთებული იყო გზა და გაკეთდა ეს გზა. ეს გზა წარმოადგენს თბილისი კოჯრის გზატკეცილიდან გადასახლებს ამ ტყის მასივებში და სრულად 2 ჰექტარ ნახევარი არის გაჩეხილი. დღესაც გრძელდება ეს ჩეხვა, ყოველ შემთხვევაში გვესმის ჩვენი ხერხისა და ცულის ხმა და მოსახლეობაც ამბობს, რომ ეს ჩეხვა ისე გრძელდება და დაახლოებით 1/3 ამ ფართობების არის სრულად გაჩეხილი.
სოფელს კიდევ აქვს სხვა პრობლემებიც. თვითონ ეს ტყე წარმოადგენდა სოფელ წავკისის წყლის სათავეს. აქ იყო წყაროები, ეს წყაროები ამარაგებდა ძველად წავკის და სამ ადგილას იყო სოფელში განაწილებული, სამ ადგილას მოდიოდა ეს წყაროები და ხალხი ამ წყლით სარგებლობდა. მას შემდეგ რაც უკვე წყალი გამოიყვანეს და წყალი მიეწოდება მოსახლეობას, ეს წყაროები რამდენიმე ოჯახს სადღაც 30 ოჯახს ამარაგებს წყლით ისევ. პროექტი რას გულისხმობს? ეს წყაროები იურიდიულად ვისი საკუთრება იქნება გაურკვეველია. ამ წყაროებს დააბინძურებს თუ არა განსახორციელებელი პროექტი გაუგებარია. მოკლედ თბილისი და რა თქმა უნდა დაბა წავკისი, დაბა კოჯორი კარგავს ძალიან დიდ ძვირფას სიმდიდრეს, რომელიც ანაზღაურება და რომლის ფასიც ვერ განისაზღვრება ვერც ლარებში და ვერც დოლარებში. დაბა კოჯრისა და წავკისის მოსახლეობა მოითხოვს დაუყოვნებლივ დაიწყოს წინასწარი გამოძიება, რათა ძიების პროცესში მიღებული ჩვენებებით და სხვა მტკიცებულებებით სრულყოფილად იქნა შესწავლილი და დადგენილი შპს მეჯგუფის საქართველოს მესვეულთა მიერ სოფელ წავკისში განხორციელებული საქმიანობის და ქმედებების კანონიერების საკითხი. ასევე გამოძიების პროცესში მოპოვებული მტკიცებულებებით სრულყოფილად იქნეს გამოვლენილი და შესწავლილი სხვა პირთა, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის და თბილისის მერის გიგი უგულავას ქმედებების კანონიერება. საინტერესოა, რამდენად იყვნენ ისინი უფლებამოსილნი, რომ 1 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი ქალაქ თბილისის საუკეთესო ტყის მასივი 5 ლარად და 60 თეთრად გადაეცათ საკუთრებაში შპს მეჯგუფის საქართველოსთვის. მაშინ, როდესაც იმავე ქალაქ თბილისის მერიის მიერ დადგენილი ტარიფით წავკისის, დაბახმელასა და მის შემოგარენში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფართობის ფასი მინიმუმ 26 ლარია. ხოლო საყოველთაოდ ცნობილია, რომ წავკისში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფართობის საბაზრო ღირებულება 30-დან 60 ამერიკულ დოლარამდე მერყეობს. ასევე მოითხოვენ დაუყოვნებლივ შეწყდეს წავკისის ტყის მასობრივად შეხოს პროცესი შპს მეჯგუფის საქართველოს დამფუძნებლებისა და მესაკუთრეების მიერ. ადგილობრივი მოსახლეობა მიუხედავად იმისა, რომ მატერიალურად არ არის მდიდარი, უარს აცხადებს დასაქმდეს და მონაწილეობა მიიღოს ტყის ჭერის პროცესში. აღსანიშნავია ერთ-ერთი ადგილობრივი მოსახლის მდგომარეობა, ეს არის გურამ ჯაფიაშვილი, რომელსაც სწორედ ესეთი შეთანხმება გაუფორმდა მეჯგუფ საქართველოს დირექტორთან და დირექტორსა და მის შორის გაფორმდა შეთანხმება და გურამ ჯაფიაშვილს დაეკისრა ვალდებულება, რომ თუ მერია, ასე ვთქვათ, გადასცემდა მიწას საკუთრებაში მეჯგუფ საქართველოს, ის ვალდებული იყო თავისი ნაკვეთი გადაეცვალა შემდეგ უკვე მეჯგუფ საქართველოს საკუთრებაში გადასულ ნაკვეთში. თავის მხრივ თამაზ მჭედლიძე სასტუმრო ჰოლიდეი ინში გარემოს დაცვის მინისტრ ხათუნა გოგალაძესა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შორის გამართულ შეხვედრაზე ამბობს, რომ კომპანია მეჯგუფის საქართველოს კოჯრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამაჯანსაღებელი კომპლექსის ჩამოყალიბებას გეგმავს. მისივე ინფორმაციით, კომპლექსი კოჯრის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ტყეში უნდა შეიქმნას, რომელიც ქვეყნისთვის ერთგვარი სავიზიტო ბარათი გახდება. როგორც მჭედლიძე აცხადებს, მან 24 ჰექტარი მიწა 1.250.000 ლარად უკვე იღიდა. გარდა ამისა, მას სახელმწიფომ დაავალა $3,600,000 ინვესტიციის განხორციელება და ამასთან ბიზნესმენს ამავე ტერიტორიაზე არსებული 60 ჰექტარი ტყის ფართობის მოვლა პატრონობა დაევალა. მჭედლიძე ამბობს, რომ იგი გამაჯანსაღებელი კომპლექსის მშენებლობაში მოსახლეობის წინააღმდეგობას აწყდება. მჭედლიძეზე კატეგორიულია მისივე კომპანიის დირექტორი მირიან ამირანაშვილი, რომელიც ამბობს, რომ ამ შემთხვევაში საქმე არამხოლოდ წინააღმდეგობასთან, არამედ მოსახლეობის მხრიდან შანტაჟთან გვაქვს. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, მიწების მფლობელთა ერთი ნაწილი, ვისაც საკუთარი ნებით ხელი აქვს მოწერილი მიწის გაცვლის დოკუმენტზე და ვინც ამაში დაახლოებით 4,000 ამერიკული დოლარი აიღო, მოგვიანებით მიხვდა, რომ ამაში კიდევ შეიძლებოდა თანხის აღება და მათ მიერ წარმოებული PR კამპანია სწორედ ამ მიწების გაცვლის და გასხვისების შედეგად დამატებითი თანხების მიღებას ემსახურება. ესე იგი 2011 წლის სექტემბერში გაფორმდა მიწის ნაკვეთის გაცვლის ხელშეკრულება, წინარე ხელშეკრულება შპს მეჯგუფს და მოქალაქე ჯაფიაშვილს შორის. თუმცა სანამ უშუალოდ ხელშეკრულების იურიდიულ ასპექტებზე გადავიდოდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი და ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ თვითონ ბატონი ჯაფიაშვილი ფლობს დაახლოებით 11 მიწის ნაკვეთს, რომელთა ჯამური ფართით საერთო ჯამში არის დაახლოებით 50,000 კვადრატულ მიწის ნაკვეთამდე.
ამ ხელშეკრულების დადების შემდეგ ჯაფიაშვილმა ნაწილობრივ შეასრულა 2012 წლის ზაფხულში თავისი ვალდებულება და ერთი მიწის ნაკვეთი მართლაც ისე როგორც ეს ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული გადაუცვალა მეჯგუფს. ხოლო მეორე მიწის ნაკვეთის გადაცვლაზე მან განაცხადა უარი. უარის მიზეზს ის სხვადასხვა მიზეზს ასახელებდა, როგორც ფაქტობრივი გარემოებები ადასტურებენ და როგორც ცნობილი ხდება. ამ უარის შემდეგ შეპესემ მეჯგუფს მოუწია მშენებლობის ალტერნატიული დაგეგმვა და ამ ალტერნატიულმა მშენებლობამ, ანუ ნაკვეთის არ გადაცვლამ, გამოიწვია დაახლოებით 100,000 ლარის ზიანი და ეს ზიანი იზრდება. შესაძლებელია, რომ ამ ფაქტობრივი გარემოების გათვალისწინებით ვალდებულება, რომელიც კომპანიას აქვს აღებული სახელმწიფოსთან, არ შესრულდეს და შესაბამისად ძალიან დიდი ოდენობის ზიანი მიიღოს შეპესემ მეჯგუფმა. ინვესტორი აცხადებს, რომ მოსახლეობის იმ ნაწილის მხრიდან, რომელიც ხელს უშლის ტერიტორიაზე გამაჯანსაღებელი ცენტრის მშენებლობის პროცესს განხილვის შემთხვევაში, თავად მისცემენ საქმეს სასამართლო მსვლელობას. თავის მხრივ მოსახლეობაც არ გეგმავს დანებებას და აცხადებს, რომ ინვესტორის უკან ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნები დგანან. 2007 წლიდან ბატონი თამაზი მჭედლიძის ინიციატივით კომპანია ახორციელებდა მიწის ნაკვეთების შეძენას წავკისის და კოჯორის მიმდებარე ტერიტორიებზე იმ მიზნით, რომ საბოლოო ჯამში გამაჯანსაღებელი კომპლექსი აშენებულიყო იქ. მას აქვს დაარსებული კლინიკების ქსელი პეტერბურგში. ამდენად მას ჰქონდა იმის საშუალება, რომ ასეთი განაცხადით შემოსულიყო საქართველოში. ამას კიდე დაემატა ის, რომ მას გაუჩნდა სურვილი საერთოდ საქართველოში დაბრუნების. მან შეაფასა საქართველოში არსებული მდგომარეობა დადებითად, რომ საქართველოში არის ისეთი საკანონმდებლო ბაზა, რომ შეიძლება სუფთა და ჯანსაღი ბიზნესის კეთება და ესე ვთქვათ, ერთად შეუდექით ამ საქმის განხორციელებას. მოგეხსენებათ, რომ კერძო მესაკუთრეს გააჩნია სურვილი, რომ რაღაც კოლოსალურ თანხად გაყიდოს თავის მიზნად. ამის ფაქტები დადასტურდა წავკისში და მე ამას იმიტომ ვლაპარაკობ. ამიტომ მოსახლეობა დავაინტერესე მე იმგვარად, რომ გადაუცვლიდით შესაბამისი ფართის მიწის ნაკვეთებში მათ საკუთრებას. გადაცვლის სანაცვლოდ მივცემდით კიდევ დანამატ, სიმბოლურ დანამატს, რაც იყო ინტერესის საგანი მოსახლეობის მხრიდან და 5 კერძო მესაკუთრიდან, რომელთანაც მე მოლაპარაკებას ვაწარმოებდი, ერთთან საერთოდ არ გამოვიდა მოლაპარაკება, აი მან შემომთავაზა ზუსტად რომ მიწის ნაკვეთის მომყიდი და მილიონად ესეთი წინადადება მითხრა. მასთან საერთოდ არ გამიგრძელებია მოლაპარაკება. დანარჩენ 4-თან მოლაპარაკება შედგა. ისინი ერთმანეთში შეთანხმდნენ, რომ დაგვეხმარებოდნენ და გადაგვიცვლიდნენ და რომ არ ყოფილიყო რომელიმე დაზარალებული, არ იქნებოდა ისე, რომ ერთი გადაგვიცვლი და მეორე მოყიდი და ერთმანეთში შეთანხმდნენ. ეს იყო შეთანხმება სიტყვიერი, ეს არ დაფიქსირებულა დოკუმენტალურად. და ამის შესახებ ჩვენ გავაფორმეთ შეთანხმებები. მივხვდით, რომ მას გარდა იმისა, რომ ჩვენგან თანხის მიღება უნდა და მან როგორც ჩანს გაეცნო საინვესტიციო ვალდებულების ხელშეკრულებას ჩვენს მიერ გაფორმებულ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, რომელიც საჯაროა გაფორმებისთანავე და ხელშეკრულებიდან გაიგო მან, რომ თუ ჩვენ ის ხელს შეგვიშლის საინვესტიციო ვალდებულებების შესრულებაში ჩვენ თუ ვერ განვახორციელებთ ვალდებულებებს კარგავთ როგორც გაწეულ ინვესტიციას, ასევე მთელ მიწის ნაკვეთებს. როგორც ჩანს, გადაცემაში მოთხრობილი კოჯრის ტყის ამბავი ნებისმიერ შემთხვევაში გახდება სამართალდამცავებისთვის საინტერესო თემა. რა ხდება რეალურად ინვესტორებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის? დგას თუ არა რეალურად ვინმე სხვა მეჯგუფის უკან. რამდენად იყიდა მან მიწა და რა ღირდა რეალურად ეს ტერიტორია? მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.